სადახარ შენზე ფიქრებში დამთენებია გაიგეთ შემო უშედო არ შემძლებია ნეტავესლები უშედო დათვაჩოდის ეს ვარსკვლავური ალბომი არის ბრავ რეკორდსის მეორე ესეთი გრანდიოზული პროექტი, რომელიც განახორციელა მსოფლიოში არსებული ყოველნაირი წესის დაცვით. ეს იყო პირველ რიგში რეპერტუარის შერჩევა, შემდეგ ალბომის ჩაწერა, ალბომის დიზაინზე მუშაობა, შემდეგ ამ ალბომის პრომოუშენი და სადისტრიბუციო ქსელში ჩაშვება. ჩვენ ქსელში ჩაუშვით უკვე, ალბომი გაყიდვაშია, ყველა მსურველს შეუძლია შეიძინოს ნებისმიერ წერტილში, პრესის ჯიხურებში, ლიტერატურულ კაფეებში, ბიბლიის ქსელებში და ასე შემდეგ. გამოვიდა ჩემი პირველი ალბომი. დღეს ვართ კლუბი ვენდოში, რომელიც არის თანასპონსორი ჩვენი ალბომის. ბრავო სტუდიას და ზაზა შენგელიას ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესე ძალიან მაღალი პროფესიონალიზმით მთელი სული და გული ჩადეს იმაში, რომ გამოსულიყო ესეთი განსხვავებული ალბომი. ყველა მომღერალს დიდი მადლობა, ვინც ასრულებს სიმღერას ამ ალბომში. აიცით რა არის, ძალიან დიდი სპექტრია წარმოდგენილი. ქალბატონი ნანი ბრეგვაძე, ქართული ხმები რომარ ცხილაძე, ნინო ქათამაძე, ეკა მამალაძე, ოთო ნემსაძე, დუეტი ჯორჯია, აი არ მინდა გამომჩეს უამრავი ჩემი საყვალესი მეგობარი და დიდი მადლობა მათ ესეთი გვერდზე დგომისთვის, ესეთი ორიგინალური შესრულებისთვის. ეს ახალი ალბომი ძალიან წარმატებულია, იმიტომ რომ სხვა ხედვებია წარმოდგენილი, გარდა იმისა, რომ შესანიშნავი მომღერლები ასრულებენ ამ ალბომში სიმღერებს და მე ვხვდა წილად პატივი, რომ ორ სიმღერაში მიმეღო მონაწილეობა ამ ალბომში. პირველი სიმღერა არის მონატრები ხარ ფიქრებს, რომელიც ყველა მასი შეიყვარა და რაღაც ორიგინალური ვარიანტი შევთავაზეთ მსმენელს, და მეორე სიმღერა არის ნაფერებიები, რომელიც ძალიან საინტერესო კომპოზიციაა, ტექსტის ავტორია ნანა ცინცაძე. ძალიან მიხარია, რომ ვხვდა პატივი დათო სიმღერების შესრულებას. დათოს ნიჭიერება ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს იმისას, რომ მე მის მელოდიებზე დავწერო ის ლექსები, რომელიც შემდგომ ძალიან სწრაფად ხდება საყვარელი სიმღერები ხალხისთვის. დათო არჩვაძე პირველ რიგში არის ადამიანი, რომელიც ძალიან მიყვარს, ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორი შემსრულებელია დათო ჩემი აზრით, და მე მაქვს ეს ბედნიერება ვიმღერო დათოს დაწერილი სიმღერა და თან ვიმღერო ქალბატონ ეკა მამალაძესთან ერთად. მე ძალიან მიხარია და ვიმედოვნებ, რომ კიდევ ბევრჯერ მომიწევს დათოსთან თანამშრომლობა.